საქართველოს და ბოსნია-ჰერცეგოვინას საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი ხაზს უსვამს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპების, სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის, საზღვრების ურღვევობისა და საშინაო საქმეებში ჩაურევლობის დაცვით ორი ქვეყნის ურთიერთ თანამშრომლობას და ითვალისწინებს სამინისტროებს შორის ურთიერთობის სხვადასხვა ფორმატებს. ერთობლივ პრესკონფერენციაზე მინისტრებმა აღნიშნეს მემორანდუმის მნიშვნელობა საქართველოსა და ბოსნია-ჰერცეგოვინას შორის თანამშრომლობის შემდგომი განვითარებისთვის. შეხვედრაზე ხაზი გაესვა მაღალი დონის ვიზიტების გასვლის მნიშვნელობასაც. საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ბოსნია და ჰერცეგოვინას მხარე თბილისში ღია მართველობის თანამშრომლობის მაღალი დონის სამიზე მონაწილეობისთვის მოიწვია. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარესთან, საპარლამენტო ასამბლეის კოლეგიასთან და სარეაგოს მერთან. ჩვენ მხარს უჭერთ ერთმანეთის ტერიტორიულ მთლიანობას და მისწრაფებებს. ჩვენ ვაფასებთ საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე თქვენ მხარდაჭერას. საქართველო მოხარულია თქვენი პროგრესით ევროპული ინტეგრაციის გზაზე. თქვენ დღეს უკვე მოლაპარაკებისთვის ემზადები და გისურვებთ წარმატებებს ამ პროცესში. მადლობას გიხდით თქვენი მზადყოფნისთვის, გააგრძელოთ ჩვენთვის გამოცდილების გაზიარება, რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენ გვაქვს დიდი მხარდაჭერა ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით და ჩვენ საბოლოო მიზანს ევროპული ოჯახის წევრობა წარმოადგენს. აღნიშნული მემორანდუმის ხელმოწერა ხელშეუწყობს ორ ქვეყანას შორის როგორც პოლიტიკური თანამშრომლობის, ასევე სხვადასხვა სფეროში ურთიერთობების განვითარებას. განსაკუთრებით ესახება ევროინტეგრაციის გზაზე გამოცდილების ურთიერთ გაზიარებას და მხარდაჭერას. მნიშვნელოვანია განმოვითაროთ თანამშრომლობა ისეთ სფეროებში, როგორიც არის ეკონომიკა და ტურიზმი. საქართველოსა და ბოსნია-ჰერცეგოვინას მოქალაქეებს ორივე ქვეყანაში მოგზაურობა უვიზოდ შეუძლიათ, რას ამ კუთხით თანამშრომლობის დიდ პოტენციალს იძლევა.